მოგესალმებით, ზურფასო მეგობრებო. მე ვარ თინი ვასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. ახლა კი ვატარებ, ასე ვთქვათ, ძალიან სპონტანურ live ჩართვას, სადაც მინდა რომ ძალიან კარგი ამბავი გაცნოთ, მაგრამ სანამ ამ კარგ ამბავზე გადავიდოდი, გეტყვით რომ დღეს ვიწყებ ძალიან საინტერესო ტრენინგს, Byron Katie's ტრენინგს, რომელსაც ქვია 4-day silent retreat. ანუ ეს არის ტრენინგი, სადაც 4 დღის განმავლობაში Byron Katie'sთან ერთად ვართ სრულ სიჩუმეში საკუთარ თავთან მარტო და Byron Katie'sთან ერთად ვასრულებთ სამუშაოს, მუშაობთ მისი მეთოდით და დანარჩენი დრო ვრჩებით საკუთარ ფიქრებთან, საკუთარ თავთან სრულიად მარტო და ეს არის საოცარი გამოცდილება, ჩემთვის ეს იქნება მეორე ტრენინგი, რაც მეორეჯერ დავესწარი ამ ტრენინგს ივლისში გავიარე. ერთხელ ეს ტრენინგი ონლაინ რეჟიმში და ეს არის საოცარი გამოცდილება, რადგან სიჩუმეში, როდესაც საკუთარ თავს ვუსმენთ, საოცარი პასუხები მოდის ჩვენგან, ჩვენში, რაც არსებობს, რაც აქამდე ვერ ვამჩნევდით, როდესაც ჩვენი ცხოვრება არის ძალიან სწრაფი და ყოველდღიურ რუტინაში ვარ ჩართულები, ეს ფიქრები, ეს აზრები ჩვენთან არ შემოდის, რადგან საკუთარ თავს არ ვუსმენთ ხოლმე, მაგრამ როგორც კი სიჩუმეში ვიწყებთ საკუთარი თავის მოსმენას, საოცარი გაცნობიერებები მოდის, საოცარი შინაგანი სიბრძნე იღვიძებს ჩვენში და ამ ყველაფერს, როდესაც საკუთარი თავისგან ვისმენთ, საოცარი თავისუფლების განცდა გვეუფლება და რაც ადრე დაუშვათ ჩვენში სტრესი წვევდა, ეს ყველაფერი ნეიტრალდება, რადგან აი ეს ჩვენი შინაგანი სიმართლე ამ ყველაფერს გადაფარავს და დიდ თავისუფლებას გვანიჭებს. მოკლედ 4 დღის განმავლობაში ვიქნები დაკავებული ამ ძალიან ღრმა ტრენინგით. და 14 თებერვლიდან უკვე დაგიბრუნდებით, მანამდე ვიქნები სრულიად, ასე ვთქვათ, სიჩუმეში საკუთარ თავთან, გარემოსამყაროს მოწყვეტილი, ეს ძალიან საინტერესო პროცესი არის ეს. და შემდეგ მინდა რომ თებერვლის ბოლოს შემოგთავაზოთ ძალიან საინტერესო გვასწავლე როგორ ჩავერთოთ მაქვს ტრენინგში. სხვადასხვა გამოგიგზავნებ მულს და შეგიძლია შეიძინო და შენც დაესწრო ონლაინ რეჟიმში. დავდებ კიდევ ამ მულს, ვისაც გსურთ, თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ ამ ტრენინგს და თებერვლის ბოლოს შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო ტრენინგს, სადაც მინდა რომ ის გამოცდილება, რასაც ყოველ ჯერზე ვიღებ Byron Katie's სამუშაოთი, როდესაც ჩემ თავზე მუშაობ, როდესაც ჩემ კლიენტებთან მუშაობ, როდესაც ჩემს პარტნიორებთან მუშაობ Byron Katie's ინსტიტუტში, აი ეს ყველაფერი რომ თქვენ გადმოგცეთ და მაქსიმალურად რო გქონდეთ ამასთან წვდომა საქართველოში, ქართულ ენაზე, რადგან დიდი მადლობა, რადგან ეს იმდენად ღირებული და იმდენად ძვირფასი არის, რომ შესაძლოა თავიდან გავეცანი, ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა, რომ ქართულად მეთარგმნა და ჩამომეტანა საქართველოში თქვენთვის, რომ თქვენს ქონოდათ ამასთან წვდომა. ასევე კიდევ ერთხელ ვიტყოდი, რომ თარგმნი Byron Katie's წიგნს, უძლიერეს წიგნს, რომელსაც ქვია გიყვარდეს ის, რაც არის და თებერვლის ბოლოს უკვე მექნება გადათარგმნილი და შემდეგ უკვე რედაქტირება რა დროსაც მოითხოვს, აი ამის შემდეგ უკვე გამოიცემა და ძალიან ასე ვთქვათ, რეკომენდაციას გავუწევდი ამ წიგნის შეძენას, მის წაკითხვას და მოკლედ ძალიან საინტერესო გაცნობიერებები შეიძლება მოვიდეს თქვენთან. მოკლედ აი ესეთი ტრენინგი მინდა შემოგთავაზოთ თებერვლის ბოლოს და აი ამ live ჩარტვის ტექსტში ასე ვთქვათ არის მული, სადაც შეგიძლიათ რომ კითხვარი შეავსოთ და დამეხმაროთ რომ ძალიან სასარგებლო, საჭირო ტრენინგი შევქმნა, რომელიც იქნება იმ პრობლემებზე აგებული, რაც ყოველდღიურად გვაქვს საკუთარ თავთან ურთიერთობაში, სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში, ზოგადად ცხოვრებაში, იმიტომ რომ ყველანაირი პრობლემა მოდის ჩვენი ფიქრებიდან, როგორც აღვიქვავთ სამყაროს, ან ყოველდღიურ ცხოვრებას, ან ნებისმიერ პრობლემას, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში ჩნდება, სწორედ აი ეს ფიქრები ქმნის ხოლმე დაძაბულობას, სტრესს ჩვენში და როცა ეს ფიქრები არ არის, ყველაფერი არის არაჩვეულებრივად და ყველაფერი მარტივად. გონება ნათდება და ნათელმა და ცხადმა გონებამ ყოველთვის იცის, რა უნდა გააკეთოს, რა ნაბიჯი უნდა გადადგას, რა ზარები უნდა განახორციელოს, როგორ მიაღწიოს სასურველს. ამიტომ ასე ვთქვათ, ჩვენი მიზანი იქნება, რომ გონება მაქსიმალურად გავწმიდოთ აი ესეთი ფიქრებისგან, რომ ცხადი გონება გაგიძღვეთ წინ თქვენი სასურველი ცხოვრების შესაქმნელად.
მოკლედ, ანუ ეს იყო მთავარი რაც მინდოდა მეთქვა, რომ 4 დღის განმავლობაში გემშვიდობებით, რომ ამ ტრენინგში მივიღო მონაწილეობა და მაქსიმალურად ჩაუღრმავდე საკუთარ თავს, რომ შემდეგ იმ გამოცდილებას, რასაც მივიღებ, მაქსიმალურად ეს გამოცდილება გაგიზიაროთ თქვენც და სხვათა შორის ასეთი სახის ტრენინგიც მინდა რომ გავაკეთო, ჯერ არ ვიცი როდის, ან მარტში, ან აპრილში, მოკლედ ამის ორგანიზებაც მინდა გავაკეთო, რომ ეს სიჩუმის ტრენინგი, რომელიც არის უძლიერესი, ეს არის საოცარი გამოცდილება. ჩემთვის ეს მეორე ტრენინგი, ასევე ორჯერ ყოფილა ჩემი მენტორის მიკოლა ლატანსკის ტრენინგზე, რომელსაც ქვია ჟიზ მომენტი და ესეც ძალიან ღრმა გამოცდილება, ასე ვთქვათ, ანუ კარგი გამოცდილება დავაგროვე იმისთვის, რომ ეს თქვენს გაგიზიაროთ, აი ასეთი სახის ღრმა ტრენინგები, ამიტომ ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ თქვენს გაგიჩნდებათ სურვილი რომ ეს საკუთარ თავზე გამოსცადოთ და მეც რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით ამ ყველაფერს გაგიზიარებთ. ძალიან მადლიერი ვიქნები თუ ამ ვიდეოს გააზიარებთ თქვენს გვერდზე, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს, რომ არსებობს ესეთი საშუალება, რომ ჩვენში ვიპოვოთ უდიდესი შინაგანი ძალა, მოусმინოთ საკუთარ თავს და ის პრობლემები, რაც გვაქვს ცხოვრებაში, თავადვე გადავწყვიტოთ ისე, რომ არ გქონდეს სურვილი, რომ სამყარო შეიცვალოს, ან ადამიანები შეიცვალონ, ან მოვლენები სხვანაირად განვითარდნენ. უბრალოდ საკუთარ თავში ვიპოვოთ იმხელა ძალა, რომ აი ასეთ არაკონტროლირებად სამყაროში, სადაც ჩვენ რეალურად ვერ ვაკონტროლებთ იმას, თუ რა ხდება გარეთ და რა ხდება ჩვენს მიღმა, ჩვენ მაინც შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ბედნიერება, თავისუფლება და ყველაფრის მიუხედავად მაინც ვიყოთ საკუთარ თავთან, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად კავშირში, სხვა ადამიანებთან ნამდვილად კავშირში, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ გვგრძნობთ სხვა ადამიანებს და ეს შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც საკუთარი თავს გვგრძნობთ, საკუთარი თავის გვესმის და საკუთარ თავს ვიცნობთ და ეს ყველაფერი, რომ თქვენ საკუთარ თავზე გამოსცადოთ და თქვენმა ახლობლებმაც, მეგობრებმაც გაიგონ, რომ საქართველოში არის შესაძლებელი, არის რომ დაუშვათ ბაირონ კეითის სამუშაო, თქვენც შეისწავლოთ, თქვენს ცხოვრებაშიც გამოიყენოთ და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი რამ შეცვალოთ თქვენს ცხოვრებაში, ურთიერთობებში, პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობაში. ძალიან საინტერესო იყო ახლახან მოვჩი ჩემს მეწყვილესთან მუშაობას, ბაირონ კეითის ინსტიტუტში ვსწავლობ დისტანციურად და ჩემი მეწყვილე, ვისთანაც მუშაობდი ახლა სამუშაოთი, ანუ მე ვიყავი დღეს ფასილიტატორის როლში და ის კლიენტის როლში. ესეთი საინტერესო თემა ჰქონდა, თვითონ ის არის ავსტრიიდან და ამ მომენტში თავის მეუღლესთან ერთად ცხოვრობს სამხრეთ აფრიკაში, რადგან მის მეუღლე არის აფრიკელი. და ნუ ქონდა გარკვეული პრობლემები მეუღლესთან ურთიერთობისას, ეჩვენებოდა რომ მისი მხრიდან არ იყო ასე ვთქვათ დაფასებული და ნუ მოკლედ პრეტენზიები ქონდა ასე ვთქვათ, ანუ უსიამოვნო განცდები. და როდესაც მუშაობდით, გააცნობიერა 1 საათში ზუსტად, რომ რაც ეჩვენებოდა, რასაც მეუღლე აკეთებდა მის მიმართ, თვითონ აკეთებდა ამას საკუთარი თავის მიმართ და თან მეუღლის მიმართ. და ეს იყო მისთვის უდიდესი თავისუფლება, რომ იცინოდა, რომ როგორ ვერ ვხედავდი ამას მე, რომ დაუშვათ ამ ყველაფერს ვაბრალებდი ჩემს მეუღლეს და სინამდვილეში მე ვაკეთებდი ამას საკუთარი თავის მიმართ. მე ვაკეთებდი მის მიმართ და ეს არის საოცარი განცდა. რომ აი ეს ყველაფერი აღმოვაჩინოთ, რომ რაცაც ვითომ სხვა ადამიანები გვიკეთებენ, როგორც ისინი იქცევენ ჩვენთან მიმართებაში, სინამდვილეში ამის პროვოცირებას ჩვენ თავად ვახდენთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვაკეთებთ ამას საკუთარი თავის მიმართ. რომ აღმოვაჩინოთ, რომ საკუთარ თავთან ურთიერთობით იწყება სხვა ადამიანებთან ურთიერთობა და როდესაც ეს ყველაფერი გვარდება საკუთარ თავთან, ეს ავტომატურად სხვა ადამიანებთანაც გვარდება. ჩვენ ვიცვლები და სხვა ადამიანები მოყვებიან და შეუძლებელია ასე არ იყოს. ამიტომ ეს უდიდესი შინაგანი ძალა, რომელიც ჩვენში არის, ამის გაცნობიერება, ამის შეგრძნება შესაძლებელი არის და სწორედ საკუთარ თავზე მუშაობით შეგვიძლია რომ ყველაფერი შევცვალოთ ირგვლივ და აღარ დავხარჯოთ ძალიან ბევრი დრო და ძალისხმევა, რომ სხვა ადამიანები შეიცვალონ, ისინი გახდნენ კარგებიან, ისეთები როგორიც ჩვენ გვინდა, არამედ საკუთარ თავში ვიპოვოთ ის ძალა, რომ ჩვენ შევიცვალოთ და ისინი წამოყვნენ. ეს არის ძალიან დიდი შინაგანი ძალა. მე კი ძალიან დიდი სიყვარულით დაგემშვიდობებით დავიწყებ ჩემს ტრენინგს, რომლის დაწყებაც ძალიან მინდა ერთი სული მაქვს, რომ ასე ვთქვათ,
ამ ტრენინგში კარგად თავიდან ფეხებამდე უკეთ ბოლომდე გადავეშვა და მიიღო მაქსიმალური გამოცდილება და შემდეგ ეს გამოცდილება თქვენ თებერვლის ბოლოს გაგიზიაროთ. ამიტომ თქვენს გააზიარეთ ეს ვიდეო ძალიან მადლიერი დაგრჩებით, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ასეთი შესაძლებლობის შესახებ და მეტმა ადამიანმა აღმოაჩინოს საკუთარ თავში შინაგანი ძალა და აქედან გამომდინარე უკვე შინაგანი სიმშვიდე, ბედნიერება, ჰარმონია, რომელიც ყოველთვის ხელმისაწვდომი არის თქვენთვის. ნახვამდის, დაგემშვიდობებით და მოკლედ შეხვედრამდე. ნახვამდის, კარგად.